կատակերպա ռումուսաց ասետի սախողգված։ Հմերտմա մեկետա դամ հավրու բատախենտի պեպա չվեն սախիկետով տաղգինը։ Հատգանած հավալի կիտխա իսմիս հեստեղովիտ, իմիս գամրում իրդապի շեղել է բոտկված էրի ուբի դես կանսաստելշի է, սուլի էրիտ ու պիզիկուրի բասազրիսիտ, այս կատակերպա ինդա ընգրումթավարիսը յուան էոքրուպիրիսը, արիս մետատ ակտուալ ուրիջան իշնորովան։ Վիտարեպա տվնդել սակարծոլոշի արիս չերլը բասեքվատ կատաստրոպուլ, սուլի էրի պասազրիսի։ Հիտապին միջիս դեղնա էկլեսիիսը, չույն կավս մենիսացիս պատին ռեզի, սակարծոլ չերլը բասեքվատ Համդենի պիրոբիթի սաշջելիտ գամուշովուլ յանում պոտենցի ուրատ դասաճերի, մեր կիտապիրույթկի մատնի է ռոմերից պիրվելիկշի արի են դասաճերիկի, դրագնած մատ շեք մնես ես դիտարեկա, դա մեր գիտկի ամսեց, ռոմ, թու խելի կանոնի ունդա կանոնով ես, դա կանոնի ունդա իպոս միմարդ ուլի միսացվիս, ռոմ կվեպանաշի իպոս սամարդ ույանովա, ռոտեսաց ադամիան սիչեր, դա բոլո կապիքևս ստխուեպ, ռոտեսաց ադամիան սիչեր իմիտոնրով պուլի Ուամրավի ախալդած դա ադամիանի է դվես ապովիլ ես, ես արի պիզիկ ուրի գենոցիվի կվեպնեսը։ Թուչու են գվինդա, ռոմ, կվեպանաշի զեղով ես Սամախլիանովա, մաշին ամկուցխից ունդա մի ուտգետ։ Դա Սամախլիանովիտ ունդա Հոմ մարտեպուլացած իմիտոնում, կուրդուլի մենտալիտատի ռատքման ունդամի ուղադելի է, մագրան կուրդ էպ զովրով մետա խաճաղ ուրատրով միտցել է, ես արի սաշինալի, դա բոլո կապիք էպ սրով մարտնելադանույանց, դա գրեով էպս դա զեիմ էպս մարտավդայիք, անալոգի ուրի կանդակ էպա իկմն էպա դղես հիկ էս է, ուդաս կանդակ էպա, ուդաս կանդակ էպա չույնցվիս մինդացած մինդահատգիլս է, դա շետար էպա մեոտ խեսաղոքունիսա, ասերի աշե իսմինես, թունց է էրդոքսի աստասողիչ ու են իցիտ։ Մերտմա ին է բոսրոմ, մատ վիսաց է շեգոնելա մի եցած, էկլեսի իզգան, ուրադիղոն, սանամ դրուարիս, էկլեսիաս նուրավին դա ուպիրիս Արա ուդեմ էրիսկացեպս է, արամետ խվելաս է, ուդելեպս էց, դա մոնոսնեպս էց։ Ամիտոմաց իծգև սիգի սավուվարս սիտգևիտ, խովելի սուլի, անու իկնեբա ես մոցիկուլի, մախարեբելի, թինաստարմերպելի, սուլերթի իծովս կաղուգեպրովաս, դա խիտով է գանմարդաս։ Մոցիկուլի ագուրիսմովս արա ուբրալոտ խելքվեիտովաս, արա մեկ սրուլ մորջիլ էպաս, անգուարի գանչին էպիս պիրվելի սապուզվելի, ռած մարդալիա, սնովի երեպիսատիս զուրստատ ռոմելի չելաբա չույն գավիչին դես։ Նութու իս մարդվելի ռոմելից սապութար էրս էբրդվիս,
საკუთარი ერიცი ხეში გამოკეთა. საკუთარ სარწმუნოებას ებრძვის. უსამართლო სასამართლოები მოაწყო და ჩვენ ამის პრეცედენტი ვნახეთ გუშინ წინ, როდესაც უსამართლოება ზეოდა სასამართლოში და ამის ერთ მხოლოდ ფაქტს მოვიდა, მე რომ ყველასთვის გასაგები იყოს. როდესაც ადვოკატებმა დააყენეს საკითხი, კანონიერი საკითხი, რომ ვიდეო და აუდიო ჩანაწერი გაკეთებული იყო დარბაზში, როგორ მიმდინარეობდა სასამართლო პროცესი და ამის შესახებ, როდესაც ტელევიზია ამცნობს და ქვეყანას, რომ აი ეს მოთხოვნა უკვე ძალაშია, ნებისმიერმა შეიძლება მოითხოვოს იგი და იქნება დაკმაყოფილებული. ბრალდება პროკურორი ამბობს: არა. მოსამართლე მას თვალებში უყურებს და ისიც ამბობს: არა. თუ მართლები ხართ, ბატონებო, რატომ გეშინიათ ვიდეო ან აუდიო ჩანაწერის? ეს არის სწორედ უსამართლო სასამართლოს ზეობა. ამაზე მოციქული ვიპასუხებს, რომ მისი სიტყვები ცალკეულ მართლს კი არა საქმის არს ეხება, რომ აუცილებელია არსებობდეს ხელისუფლება. არსებობდეს ხელისუფლება. ერთნი უნდა მართავდნენ, მეორენი იმართებოდნენ, რათა თითოეული კაცი თავის ნებაზე არ ცხოვრობდეს და არ ტალღებივით აქეთ იქით ეხეთქებოდეს. მე ამას სამთო სიბრძნის ნამოქმედას უწოდებ. მოციქულს არ უკვამს, არ არსებობს მართველი ღმრთის მიერ, რომ არ იყოს დადგენილიო. იგი ზოგადად მსჯელობს ხელმწიფებაზე. არ არს ხელმწიფები გარდა ღმრთისაგან. რომელნი იგი არიან ხელმწიფებანი, ღმრთისა მიერ განწესებული არიან. ანუ თვით ხელისუფლება, თვით ხელმწიფება არის ღმრთისაგან და არა ესა თუ ის კონკრეტული პიროვნება არის დადგენილი ღმრთისაგან. რაკი თანასწორობას უთანხმოებამდე მიხავს ადამიანები, ღმერთმა დაადგინა ხელმწიფე ხელფეითა ურთიერთობის მრავალი სახე. კერძოდ ცოლისა და ქმრისა, მამისა და შვილისა, მოხუცისა და ჭაბუკისა, მონისა და თავისუფალი ადამიანისა, მართლებისა და ქვეშევრდომისა დომისა, მოძღვრისა და მოძაფისა. რა დასაკვირია კაცთა შორის ასეთი ურთიერთობანი, როცა ღმერთმა ჩვენი სხეულებიც ასე შექმნა, რომ მის ყველა ასოს განსხვავებული ღირსება აქვს. მათი ნაწილი მართავს, სხვები იმართებიან. მსგავსი ქცევა შეინიშნება ფუტკრებისა და წერუების გუნდში, გარეული ცხოველების ჯოგში. ზღვის ბინადარნიც არ არიან მოკლებულნი ასეთ კეთილ მოწყობას. არსებობს თევზის მრავალი სახეობა, რომელთა ქარავანს ერთი მეთაური წინამძღოლობს და ასე დაცურავენ ისინი შორეულ გზებზე. პირიქით, ხდება იქ, სადაც მთავრობა არ არსებობს, ყველგან ბოროტება და არეულობა იჩენს თავს. მოციქულმა აღვიხსნა, თუ ვინ დაგვიდგინა ხელმწიფებანი და დაურთო, ამიერიდან რომელნი აღდგებობის ხელმწიფებასა, ღმრთისა, ბრძანებასა აღდგების. იგი მიმტკიცებს, რომ მთავრობათა მორჩილება ჩვენი მოვალეობაა, რადგან დემორჩილებით არა მართლობთ, არამედ ღმერთს. მოციქული ამას პირდაპირ არ გვეუბნება, იგი აღნიშნავს, ვინც აღუდგება ხელმწიფებას, იგი აღუდგება მისი დამადგენელის ბრძანებასო. ასე უფრო შთამბეჭდავად ვიდასტურებს იმავე აზრს და ვინერგავს ღვთის მოშიშებას პავლე მოციქული. მოუკლებლად ვთქვის, შთაგვინერგოს, რომ მთავრობის მორჩილება ჩვენი მოვალეობაა. მოგვაწოდებს არ ვითაკილოთ ხელფეითობა, რადგან იგი ღმერთმა დაგვიკანონა და მის უგულებელ სწოფელს მკაცრად აზგვევინებს, რომელნი იგი აღდგებოდიან თავისათვის ისა სასჯელი მიიღონ, რამე თუ მთავარნი იგი არ არიან საშინელ კეთილთა მოქმედთა, არამედ ბოროტის მოქმედთა. ანუ ჩვენ ვართ ღვთის მორჩილნი და კანონ მორჩილნი. რაუდენ ჩვენს ირგვლივ არ უნდა სუფევდეს უკანონობა, არ შეიძლება ძალადობრივი მეთოდებით წინააღმდეგობა ამისა. არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში. და თუ რატომ არ შეიძლება, ამას იგივე წმინდა ეკლესია ვასწავლის წმინდა წერილზე დაფუძნებით. იმიტომ რომ რაც ჩვენზე სასჯელი მოიწია, ეს ჩვენი ცოდვების გამო არის. რაც დავიმსახურებ, ის მივიღებ. ეხლა ვეცადოთ, რომ ღმერთს მხოლოდ შენდობა, მხოლოდ რომ ჩვენი სინანული შეიძლება და ღმერთი თვითონ დაალაგებს. თუ ჩვენ ღმერთისათვის საქმოს ვიცხოვროთ, ღმერთისათვის საქმოს ვილოცეთ, ღმერთი უნდა უბრუნდეს, ღმერთის ხელშია ყველაფერი. კეთილი თუ ბოროტი მართველი ხელისუფალი ეს ღმრთისგან და ღვთის დაშვებით ხდება, ჩვენი ცოდვების ან ჩვენი ღირსებისგან. აი ამას მივაქციოთ ყველაფერი.
განამთავარი საყვედურობ სტიკეთის მოქმედს. Ну თუ საქმეობისაკენ სრაფელს მისი უნდა ეშინოთ ეს ამის პასუხად მოციქულმა მიუთითა. ნებავს თუ რაითა რა გეშინოდეს ხელმწიფებისაგან. კეთილსა იქმობე და მიიღო ქებაი მისგან. Რამე თუ ღმრთის მსახური არ შენდა კეთილისათვის. Თავარი შენთვის არათუ საშიში შენი მაქებარიც კი შეიძლება იყოს. არათუ ხელს გიშლის გეხმარება კიდეც. საქმეობით მოღვაწეობას დიაბირებს. Раки миси валия болоки гасачос, холо кетилис мокмедни дааджилдоос квелис мокмедებითა და პატივით, რითაც ფისნების ახსოვებას უცხობს ხელს. Მე მოგიწოდებ, არ იყო მომხვეჭელი, ძარცველი, რადგან ხელისუფალი სწორედ ასეთა მსაჯულად არის დადგენებული. Амастан ერთად, რა თქმა უნდა, წმინდა მწამთავარი იოანე ოქროპირი გულისმობს იმასაც, რომ არც ხელისუფალი არ უნდა იყოს ძარცველი. Და პაჩარი. იგი ჩვენი თანამშრომელიც არის და დამხმარეც. ამისთვის გამოგზავნა ღმერთმა მას სადამე ის ორმაგად იმსახურებს ჩვენს პატივისცემას, როგორც ღვთისაგან დადგინებული და როგორც საერთო საქმის მეთვალყურე. უკვე თუ ბოროსა იქმოდი გეშინოდე, გვეუბნება მოციქული. ასე რომ შიშის მიზეზი არის არა მართველი, არამედ ჩვენი საკუთარი მანკიერება. Რამე თუ არაცუდად ხრმალ აქვს, რამე თუ ღმრთისა ამსახურ არ შენდა. Рисквисафис шулис мезиебел боросис мокметафис акедан ту мартвели винс гржис ан гваджилдуებს ისავ ჩვენ საქმეებას და განგვაშორებს მანკიერებას ფის მსახულთა და აღასრულებს მის ნებას მაშ რატომ გაიწინააღმდეგები მას ის ხომ ამდენი სიკეთის მოქმედია და შენ სასარგებლო ფიქსვის ვინც შისსა და პატივისცემას შთან ერგავს კაცთა გულებში და მათ მეტად განაცხობს ფის სიკვის მისაღებად ასეთ მთავარს სამართლიანად ეწოდება საფური ფისა. Ანუ ის ხელისუფალი, რომელიც საკუთარი მაგალითით აძლევს ქვეშევრდომს იმის შემეცნების საშუალებას, რომ იყოს კეთილგონიერი, არა მძარცველი, არა პაჩაღი, არა მკვლელი, არა მრუში, მაგრამ როდესაც პირიქით ხდება, მაშინ ჩვენ უნდა შევეცადოთ რომ ეს ყოველი ჩვენ უღირსების ჩვენი უღირსებისათვის მოვლენის სასჯელად მივიღოთ. რომ ჩვენი ცოდვების გამოხდენის ყოველი რომ აი ასეთი ხელისუფალი მივიღოთ. მე შეგახსენებთ რომ იყო ეპოქა როსტომ ხანისა საქართველოში ხელისუფლისა რომელმაც გარკვნა ერ. ეს პიროვნება ხელი თავისი შეგნებული ვთქვათ ცხოვრების წესით ცდილობდა უპირველეს ყოვლისა გაერკვნა ქართული ხალხი და არა მარტო ერის ადამიანები, არამედ სასულიერო დასაც. მაგრამ ის დროსაც გამოჩნდა მამხილებელი მისი, ევდემოს კათოლიკოსი, რომელიც თქვენ ყველა იცით. პიროვნება, რომელმაც უშიშრა, უწოდა მას ქართული ხალხის მამინაცვალი. შენ არა ხარ мама ქართული ხალხისა, სადაც შეხვდებოდა ამასეულობა. არამედ ხარ მამინაცვალი ჩვენი ხალხისა. ჩვენ უნდა შევეცადოთ იმ ეპოქაში, როდესაც ცხოვრობდა ევდემოს კათოლიკოსი და ამ ეპოქაშიაც დავინახოს კეთილი და ბოროტი. მაგალითი იქიდან ავიღო. ხედავ, იყო ასეთი პროფესორი და იყო ევდემოს კათოლიკოსი. დღევანდელ ეპოქაშიაც ჩვენ დავინახოთ ბოროტი და კეთილი და იმ კეთილისაკენ გავაკეთოთ აქცენტი. სწორედ იქ დავდგეთ, სადაც იკეთია, სადაც სიმართლეა და სადაც არის შულის ღვთისმსახურება და ერის სიყვარული. და რაც უფრო მეტი დავდგებით ერთად, მით უფრო ნაკლები იქნებიან ისინი, ვინც საქმნობასა და ერთს ეძულ. Ну შეგეშინდება. იქ დადეთით, სადაც საჭიროა. ჯერ არს მორჩილებაი, არა ხოლო რისხვისათვის, არამედ გონებისთვისა. მოციქული მიგვითითებს, რომ მართლს უნდა დამორჩილდი, არა მარტო იმიტომ, რომ მისდამი ურჩობით ღმერთს ვეურჩები. რითაც ღვთისაგან და კაცთაგან დიდ უბედურებას მოიცავ. არამედ იმიტომაც, რომ მართველი როგორც მშვიდობისა და სამოქალაქო კეთილდღეობის თავდები, შენი უდიდესი თანამდგომი და პარველია. რა თქმა უნდა, იოანე ოქროპირი ბრძანებს იდეალური მართველის შესახებ. ანუ ეს შეგონება მთლიანად არის შეგონება მართველისადმი, როგორი უნდა იყოს იგი. რაც ისებები უნდა გააჩნდეს, როგორიც ნობიერება უნდა გააჩნდეს, როგორ უნდა მართოს ერი. ეს შეგონება სამაგიდო წიგნად უნდა დაიდოს ნებისმიერმა ხელისუფალმა, რათა სწორად წარმართოს თავისი ერის ცხოვრება და თავისი საკუთარი ცხოვრება უპირველეს ყოვლისა.
სახელმწიფო აურაცხავს იკეთებს თავის მართველობას უნდა უმატულოს, რომლის გაუქმებით ყველაფერი დაიშლება და დაინგრევა. ვერც ქალაქი გადარჩება, ვერც სოფელი, ვერც სახლი, ვერც სავაჭრო უბანი, ან სხვა რომელიმე ნაგებობა, ყოველივე პირქვე დაემხობა. ძლიერნი შთანთქავენ სუსტებს, ამისთვისა ხარკსაცა მისცემდით რამე თუ მსახურნი ღმრთისარიანია, ამისთვისა მოღვაწებასა განგძალულარია. მოციქულის ამ სიტყვებით თავისათვის ხარკის გადახდით ვადასტურებ, რომ ისინი ჩვენი კეთილის მყოფელნი არიან. ეს ხდება მეოთხე საუკუნეში. ხედავთ, იოანე ოქროპირი საუბრობს მეოთხე საუკუნეში, რომ ხარკის გადახდა ხელისუფლისთვის იმიტომ არის, რომ კეთილ მოაწყოს ქვეყანა და ისევ ჩვენ დაგვიბრუნდეს ჩვენგან გაღებული ხარკი. ეხლა ჩვენ გავაფიქრეთ დღეს როგორ ხდება. ანუ ეს შეგონება არამარტო ევდოქსიას იმპერატორს ეკუთვნოდა, არამედ დღევანდელ ხელისუფალსაც ნებისმიერს, რომელსაც ეგეთის რომ შეიგონოს. რისთვის უყვით ხარკს მეფეს? ჩვენზე ფიქრის გამო. ამით მართლს ვაჯილდოებ ჩვენზე ზრუნვისათვის. ხარკს ხომ არ გადაუხდიდით წინასწარ რომ არ გამოგვეცადა მართლსა მფარველობის სიკეთე? ძველთაგანვე საყოველთაო თანხმობით იქნა მიღებული. ერთ თავისი ხარჯით შეენახა მართლობა. რისთვის? რომ მას კეთილად განეგო ხელისუფლება, ქვეყანა. თითოეული ქვეშევრდომისთვის ყოფილიყო როგორც მამა. და არა ის, რომ რაღაც უაზრო ჩვენი პულით, რაღაც უაზრო ნაგებობები ეკეთებინა და პირიქით, უაზრო კი არა, მე ამას ვიტყოდი სწორედ, შემრყვნელი ჩვენი ცნობიერებისა. ის რაც ბათუმში აშენდა ალი და ნინოს სახელობებით. ეს არის შერყუნა ჩვენი ცნობიერების, ჩვენი სარწმუნოების. ის რაც შენდება თუნდაც აქ რიყეზე, ეს არის პირდაპირი გამოწვევა სარწმუნოების ნინა. პირდაპირი შეურაცხყოფა მართლმადიდებლური სარწმუნოების, ბუდას კერპი. რადგან მათ მიატოვეს პირადი საქმეები, ემსახურებიან საზოგადო საზრუნავს და მიადაგ ისავენ ჩვენი საკუთრების ხელშეუხლებობას. ანუ ჩვენ საკუთრებას იცავს. ხელისუფალი უნდა იცავდეს ჩვენ საკუთრებას და არა გვაყაჩაღებდეს. ბოლო კაპიკს გვარტმებდეს. რამე თუ მსახურნი ღმრთისარი არიან, ასე სურს ღმერთს. ამისთვისა მოღვაწებასა განგძალულ არიან. ანუ მათი მთელი ცხოვრება და ზრუნვა მიმართულია იქითკენ, რომ ქვეშევრდომები სიმშვიდით დაკბნენ. ანუ ჩვენ მშვიდად ვიცხოვრებთ. გვაქვს ჩვენ სიმშვიდე. აი ეს შეგონება, რომლის ერთი ნაწილი წაგიკითხეთ მე და მეორე ნაწილს წინის ბოლოს წაგიკითხავთ, სწორედ ეხება სწავლებას იმის შესახებ, თუ როგორი უნდა იყოს ხელისუფალი. ეს არ არის პოლიტიკა. იოანე ოქროპირი პოლიტიკაზე არ საუბრობ. იოანე ოქროპირი იყო დიდი მასშტაბებელი. დიდი მასშტაბებელი ერისა და მისი სწავლება ყველა შეეხებოდა, როგორც რიგით მოქალაქეს, ასევე ხელისუფალს. და ეს შეგონება და სწავლება სწორედ ასევე ეკუთვნის იოანე ოქროპირისა ნებისმიერ ხელისუფალს, ნებისმიერ დროს. ან უნდა დადგეს იქ, სადაც ღვთისმსახურება სიწმინდეა და ერისათვის რომაა. ან უნდა დადგეს იქ, სადაც არის უწმინდურება, ბოროტება და ერის მტრობა. აი არჩევანი ზუსტად ორია. მესამე არჩევანი არ არსებობს. მერტმა დაგვლოცოთ და დაგვლოცოთ.